მოგესალმებით, დიე ჯიზე. ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა გიგი უგულავამ და თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ირაკლი ოქროაშვილმა საპატიმრო დატოვეს. როგორც ცნობილია, საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა გიგი უგულავას და ირაკლი ოქროაშვილის შეწყალების აქტი გამოსცა. Მიუხედავად იმისა, რომ სალომე ზურაბიშვილს არც მე, არც ოქროაშვილი 100 წელი არ გავახსენდებოდით, ფაქტია, რომ მისი ხელმოწერაა ჩემი შეწყალების აქტზე და ამიტომ ბუნებრივია ადამიანურად მას მადლობას ვეუბნები. ამის შესახებ ევროპული საქართველოს ლიდერმა გიგი უგულავამ საპატიმროს დატოვებისას ჟურნალისტებთან განაცხადა. მან ასევე იმედი გამოთქვა, რომ ციხიდან გიორგი რურუასაც გაათავისუფლებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში უგულავას თქმით საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე კანონ პროექტის კენჭისყრაში მონაწილეობას არ მიიღებენ. დღეს ტელევიზიისათვის არ მიყურებია. დაახლოებით 9:30-ზე ჩავთე ტელევიზორი და ეწერა პრეზიდენტმა უგულავა და ოქროაშვილი შეიწყალაო. პირველი რა რეაქციაც მქონდა ეს იყო: მეთქი გრამატიკა არ იცის ამ ხალხმა და დრო აერიათ. ამასობაში აჩვენეს პრეზიდენტი, რომელიც ბოლო სიტყვებით მლანძღავდა, მაგრამ მივხვდი, რომ მისი ძუძუები მლოცავდნენ. მიუხედავად იმისა, რომ სალომე ზურაბიშვილს არც მე, არც ოქროაშვილი არ გავახსენდებოდით, ფაქტია, რომ მისი ხელმოწერაა ჩემი შეწყალების აქტზე და ამიტომ ბუნებრივია ადამიანურად მას მადლობას ვეუბნები. მიუხედავად იმისა, რომ უშვერი სიტყვებით ილანძღა, ასევე მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ იყო. ჯერ მეცხრე დაწესებულება იყო, მერე გზაში მე-12 გახდა, დირექტორით დაწყებული, ექიმით და რიგითი ინსპექტორით დამთავრებული. ყველას მინდა, რომ მადლობა ვუთხრა. ასევე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ გიორგი რურუა მალე დატოვებს საპატიმროს. სხვა შემთხვევაში მოთხოვნა დარჩება და შესაბამისად ჩვენ არ მივიღებთ კენჭისყრაში მონაწილეობას. პირობა ეგრეა, როცა კაცი სიტყვას და ბოლომდე უნდა შეასრულო, არ არსებობს სანახევროდ შესრულებული სიტყვა. განაცხადა გიგი უგულავამ. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერა და არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.